საქართველოს მასშტაბით შესაძლოა რამდენიმე სერიოზული ობიექტის მშენებლობა შეჩერდეს მიზეზი აუქციონზე გაყიდული ბურჯის ტერიტორიაზე დაწყებული აღრიცხვის პროცესია. დილიდან კომპანიის ორხევის საწყობში აღსრულების ბიურო ქონებას ითვლის. Ამავე ტერიტორიაზე საწყობი იჯარით საქველმოქმედო ორგანიზაცია ატუს აქვს აღებული. Თუმცა აღმსრულებლები ატუს წარმომადგენლებს 6 მილიონამდე ლარის ოდენობის სამშენებლო მასალების გადანის უფლებას არ აძლევენ. Შეგახსენებთ, რომ ატუ ეს არის საქველმოქმედო ორგანიზაცია, რომელიც ქვეყნის მასშტაბით აშენებს და არემონტებს ობიექტებს და შემდეგ მათ სახელმწიფოს უსასყიდლოდ გადასცემს. Imedă dar salia ahla burgisim teritoria ze imcope basadat atus samșoneblo masale beris gantau se vulga și guzdiro cenes masale be pirda pereter și kadr și dau in ahot imedă și pirda pereter și harde ikne bogu ca upra concretul ad ramot honitaria nagam sulebe orhev și șemo sulebe rase ubnebia nisini atus țarmo madgen leps dar ogori atus pasuhe. Vidre am temaze gadavalt megatkvit rom es samshenebo masalebi romelis burgis centralur saqobshi inaxeba 6 million 605000 laris ghirebulebis ghirebulebisa da is sarkvelmorpedo samshenebo organizatsia atus ekutmis kompania atus romesats sarkvelmorpedo fondi kartua finanseps dghemde sakhmtsiposatvis sashukrat gadatsemuli aqs 600 milioni laris ghirebulebis obyektebi burgis gaqidvi dghes atusats seriozuli problemebi sheekhna radgan mimdinare samshenebo samushaobis dasasrulebad atus ara უფლებას კუთვნილი სამშენებლო მასალები გაიტანოს ბურჯის ტერიტორიიდან. Არსებობს დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს, რომ ატუს ოფიციალურად აქვს ნათლავები ბურჯის სასაწყობო ფართები. ატუს იურის შეგვიძლია მოუსმინოთ. Განთავსებულია ჩვენი ორგანიზაციის კუთვნილი ძვირადღირებული სხვადასხვა სამშენებლო მასალები, ტექნიკა და აპარატურა, რომელთან ასე ვთქვათ ხელმისაწვდომობაც დღეს უკან შეგვეზღუდა, იმიტომ რომ ჩვენი კონებასთან მისვლის საშუალება აღარ აქვს ჩვენს თანამშრომლებს, არ აქვს საშუალება, რომ ჩვენი კონება ასე ვთქვათ საჭიროების სამი ორგანიზაციის გამოვიტანოთ ტერიტორიიდან, შევიტანოთ ტერიტორიაზე. ჩვენ თანამშრომლებს არ აძლევენ საშუალებას შევიდნენ ჩვენს მიერ იჯარით აღებულ ტერიტორიაზე, უკანონოდ ზღუდავენ ჩვენ უფლებას და ჩვენს ხელმისაწვდომობას ჩვენს კონებასთან დაკავშირებით, რაც რა თქმა უნდა ხელს უშლის ჩვენს საქმიანობას. Მეტყვით, რომ კომპანია ატუ იძულებითი წესი ჩატარებულ აუქციონზე ღებულობდა მონაწილეობას იმისათვის, რომ თავად შეეძინა ბურჯი, თუმცა კომპანია ბურჯი სხვა კომპანიამ თუ კერძო პირმა იყიდა, რომლის სახელი ჯერჯერობით არ არის ცნობილი. Ჩვენი ორგანიზაცია დაინტერესებული იყო შეეძინა აუქციონზე გატანილი ქონება ბურჯის. Ჩვენ სამშენებლო საქმიანობისთვის ძალიან გვჭირდება ის ტექნიკა და ის უძრავი ქონება, სადაც ჩვენი საწყობებია განთავსებული და 8 მილიონზე მეტ ლარს, 8 მილიონ ლარზე მეც ვიხდით ამაში, თავაზობდით, თუმცა ვიღაცამ გადაიხადა უფრო მეტი. შესაბამისად ჩვენ გარკვეულ ასე ვთქვათ ღირებულებად უღირდა ამ ქონების შეძენა, ასე ვთქვათ ასოციაცია ატუს და 8 მილიონზე მეტი იყო ეს თანხა. Tu სახელმწიფომ ატუს არ მისცა საშუალება, რომ კუთვნილი სამშენებლო მასალები გაიტანოს ამ ტერიტორიიდან, ამ შემთხვევაში სერიოზული საფრთხის წინაშე დადგება მიმდინარე საქველმოქმედო მშენებლობები. Რაგბის სტადიონების მშენებლობა რუსთავში, მარტყოფში, დიდი ღომში, ბათუმში, ფოთში, ქუთაისსა და ასპინძაში. ასევე შეკვეთილი საკონცერტო დარბაზის მშენებლობა, რომელიც 150 მილიონი ლარი ჯდება. ბათუმის ბოტანიკური ბაღის თანამშრომლებისათვის საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა, საჩხერის საავადმყოფოს მშენებლობა და თბილისის ოპერის თეატრის სარემონტო სამუშაოები. Თამთა გეტყვი, რომ რამდენიმე წუთის წინ თანამშრომლებმა, რომლებიც საათობით იდგნენ გარეთ, დატოვეს ტერიტორია და სახლებში წავიდნენ. Და ბოლოს კითხვას დაგისვამ, იმედა რა ხდება თვითონ ორხევში, ბურჯის საწყობში, სადაც აღმსრულებლები დილიდან იმყოფებოდნენ. დაასრულეს თუ არა მათ უკვე ქონების დათვლა და რა ბედი ეწევათ მან დასაქმებულ ადამიანებს? Ამ ადამიანებმა უკვე დატოვეს ტერიტორია, ჯერჯერობით არავინ იცის ეს დასაქმებული ადამიანები სად წავლენ, სად დასაქმდებიან ასე თქვა. რაც შეეხება საახსრულებო ბიუროს თანამშრომლებს, ამ ტერიტორიაზე შიგნით 3 ადამიანი ისევ იმყოფება და აგრძელებენ მუშაობას. გმადლობთ, ეს იყო იმედა დარსალია, რომელიც დილიდან ორხევში ბურჯის ცენტრალურ საწყობში მუშაობს.